დავღარეთ რა, დავღრევინეს. საშო დარბაზოს ჩემი თავი ხარ დღეში ვარ. მაგრამ რა უქნათ, სხვა გზა გამოპრანჭულა ვერ დავწვევი და რა მიველოდებით. მალე ქნას. დავიღო. ექთანი ვარ. ბარბარე ექთანი ქონია თქო და რა შემოვიდნენ, უკაცო დაგეხმარეთ შობიერობა დაიწყო ერთგან. უკვე არის 2 საათი, ჯერ კიდევ აქ წევარ, კივილები დამიწყო, მაგრამ შემაიც ისე არა. უფრო გაგიძლიერდებაო. არ ვიცი მე რა უნდა გაძლიერდეს. მარა ველოდებით. ესეი დაბადგარან ჩემები, გიორგისები. ვაი ბენდენა. და ყველა გველოდება. დედა. უკვე გავაჩინე. ახლა არის რაღაც 4 საათი. დიახ, 4 საათი ხდება და გაურკვევლობა გაკეთებულია ველოდების თამარის შედეგებს. აი, ყველა ასის ტრაფიკში დადებს. ძალიან კიდე გარეთ არის ქაოსი. კიდედან დავიწყოთ. კიდე. შენი აზრით მალე გამოვა ბაია? ველოდები? შეიძლება გამოვიდეთ? თამა მიკროფონს არ მიყვარს. როგორი ემოციებით ველოდებით? რა ხდება თქვენს გულში? ჯერ დუმბა. გიორგი ხან აგზის, ხან კუთხეში დაждდება სადმე. ნერვიულო. კიდე შენ შულზე როდის მოვალთ? ეხლა არის ჯერი ისე კიდას დამიყვან დაიკოსთვის რა. კიდესაც არ უნდა. შენ კიდეს. კირა ძლევოსანი. კაიფში გავიპარეთ მეგობრებო. გაუტკივრება გავიკეთე, იმიტომ რომ მე ძალიან მტკივდა წელი, ზურგი მიცელა, არ ვიცი რა ხდებოდა. ოი, ჩაირთო. გამისტებული. გასინჯა პატარა ბრალდა მეორეში. ეს სახში არ გაიმა. თუ ბეგავა და ბეგა დამწყვეტი მომენტია. ვერ გერგეჩი მალე გამოჩი. მოგეთაგირა ვარ ხალხია შეკრებილები და როგორც ისევიდან მოგწერეს, დაიწყო უკვე მთავარი გადამწყვეტი პროცესი. უკვე ეხა შეუშვეს ალბათ პალატაში და დაიწყება. ახლა თაბა სამაი როგორ გაუძლებს და როგორ ივაშკასებს, იმიტომ რომ წამლები და ესე როგორ გაკეთებული აქვს და შენს გუშინდელ გუშინდელ პახმელიაზე ცხოვრი პოდი ერთ გუშინდელ პახმელია არ მე და ვიშო მიმენა მაგარი ვიგულავე. გიორგიც სადარე მეუღლე არ ჩასეხა აქ, მაგრამ ძალიან ბევრს დადიოდა მოკლედ. გარდა ამისა ხო რავი, ჩვენს ასევე აქედან გუშმატიროთ თამარის, როგორც შეგვიძლია და რანაირადაც. დანარჩენი ახლა ნანა გამძლეს და ისაუბრეს. აი, რაჩენილი რამდენიმე წამე. აი, რა ძმა. გიორგიც სადად არის? мама талоца შენიშვილი მალე ველოდები თამანვეთის ხაცა სვეტცხოვეში ადია დიდი სათი დედა როგორ ნერვიულობს კი რომ შვიდად ხდება ყველაფერს ბავშვი დაიბადა.
დაიბადა ჩვენი მაშო. ანდენის არის? ტიპო ემოციებს ვეღარ მალავს. ვა, 3 და 150. ჩვენ მოიტანა უკვე სიხარული ჩვენმა პატარა მაშო. გილოცავ მაშო ამ სამყაროში მო. სამყაროში რა დაბადება სწორი უკეთეს სამყაროში იმედოთ და ახო. ოხელი როგორ გაგალეს. კი რა მხმაურზე წამოყოთავი. კი რა გიხარია? ვერ ხვდები ჯერ ახდება. ზუსტად 7 და 8 წუთზე მოგწერა ბარბარემ რომ 3 და 150 დაიბადაო. აგერ ხალხი კიდე აღნიშნავს აგერ კიდე კარეთ ყოველთ. это вот так специально. Как тебе бы ехать, брат? Какой шекзнеба, дизоба. Всё, ахалиц ходит сервис какой-то айбада. Мне готовилоба, сахмелат. Мамас гаусоёбнеба. Ай, Тамар, Тамар, дагвенахет. Ай. Нахи. Твени байя. Я умажу. Сейчас кукине. А, ещё кочагат ки ари, Тамар, е. Вау. Тамари бавстан ერთად იმენა, რას არ მოვიდგენდი. ნახე. ის საფრენ. ჩვენიგა. გიორგიც მოვიდა. პირველად გახდა გიორგი ბიზა და მოვიდა თავისი სექსუალური მაგანტა. გილოცავ. ბიზას უმილოცავ, ბიზას გოგო მანახე. გიორგი როგორ შეიძლება? მაგარი, გოგო კირას ეყოლა მეორე დაიკო. და უკვე მარტო აღარ ითამაშებს. კი, ახო ხარია. დაგდელია კი რა ძალიან მეგობრებო, მაგრამ რა თქმა ძალიან ბევრი ადამიანი ვარ დაკეთებელები და ყველა ძალიან მესანი რომ აღრა მოევლინა დედამიწას მეორე მაგრა. თავ ერთ-ერთ ლაივში ნახე რომ ძალიან მაგრად არის და ეს ჩამოყალიბება რომ ეგრე იქნებოდა. მეტი ერთობას უსურებ. ეხლა საქმეს მიშებს ბავშვთა თავისთავს და არა TikTok-ზე YouTube ვიდეოებს შეგჯერო. კი, როდი შევო. როგორ შემოიპარა? ანუ თამარი ისე კარგად არის ახლა ვიდეოებში და ფიქრობთ რომ ბარბარე უფრო წაშლილი სახით გამო ბარბარე გვერდზე დგასო? აა კეთილი თამარი იცოდა მაგით ყველაფერი. დიახშობის მეგობრებო, ეი ჯერ კიდე ვარ მჯერა რომ სიტუაციაში მოკლედ მეხარია რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ტკივილები მაქვს ჯერჯერობით დარჩენილი, მაგრამ შედარებით ახლა უკეთ ვარ. თას უკვე მესამე დღეა მშობიერობიდან. ეს უნდა გამწერონ. ეს ბაგია სახსიელოდებიან. დაგხვდებიან ოჯახის წევრები. ცოტა რა პატარა ანალიზები დაგვთ აკაზაკეთებელი და მოიცა წავედით. სხვადასხვა არც თუ ისე ხმაურიანი ბავშვია. წყნალია მაინც მარტივი დროზე ძალიან მოშინდება, მაშინ ვარდება პანიკაში. გარეგნობაშიც მამამის დაემგვანა. და ჭამაშიც მამამის დაემგვანა. Thank you.